რა პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის ამოქმედების შემდეგ მგზავრთა გაზრდილმა ნაკადმა და შეძლებს თუ არა ქართული აეროპორტები არსებული მოთხოვნების დაკმაყოფილებას? ამ თემაზე ტრანსპორტის საკითხებზე მომუშავე ჰაბ ჯეორჯიას ორგანიზებით კონფერენცია ვიზა ლიბერალიზაცია და გამოწვევები ავიაციის სფეროში გაიმართა. ვასო ურუშაძის თქმით, თბილისის აეროპორტი პიკი საათებში ამ ეტაპზე დატვირთულია. მას მიაჩნია, რომ გაზრდილმა მოთხოვნილებამ შესაძლებელია აეროპორტების პარალიზება გამოიწვიოს. დღესაც კი ესე ვთქვათ ფრენები, რომლებიც ხორციელდება პიკურ საათებში, ეს არის დილის 5 საათიდან 9 საათამდე, არის საკმაოდ გადატვირთული თბილისის საერთაშორისო აეროპორტში და თუ დამატებით მოხდება რეისების განვითარება და ეს ბუნებრივად ესე მოხდება, შესაძლებელია მივიღოთ ესე ვთქვათ კოლაფსი და მოხდეს პარალიზება აეროპორტის, ანუ ვერ დააკმაყოფილოს იმ რაოდენობის მგზავრთა ნაკადი, რა რაოდენობის მგზავრთა ნაკადიც იქნება ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ. დიდი სიკეთეა ავიაციის ინდუსტრიისთვის ვიზა ლიბერალიზაცია, იმიტომ რომ გაიხსნება შესაძლებლობა მეტი მგზავრების გადაყვანის, მაგრამ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი თუ როგორ არის მზად საქართველოს ავიაცია ამისთვის. გვაქვს შემუშავებული განვითარების გეგმა ავიაკომპანიას, რომელსაც გვინდა რომ ჩამოვაყალიბოთ საქართველოში ჰაბი თბილისი, ერთხელ და სამუდამოდ გახდეს რეგიონალური ცენტრი. ბუნებრივია, რომ ამ პროცესს თავისი რისკები თან ახლავს და ჩვენ რომ ვითვალისწინებთ რისკებს, სწორედ ამიტომაც ვდგავთ შესაბამის ნაბიჯებს, განსაკუთრებით ცნობიერების ამაღლების თვალსაზრისით, არა მარტო ჩვენი თანამოქალაქეებისათვის, არამედ ნებისმიერი იმ სეგმენტის წარმომადგენლებისთვის, რომლებიც ჩართული იქნებიან აღნიშნულ პროცესში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მათ მაქსიმალურად შეძლონ ამ რისკებთან გამკლავება. მე არ მგონია, რომ დიდი პრობლემა წარმოიშვება, სწორედ ამიტომაც იკრიბებიან, სწორედ ამიტომაც იქნება საუბარი ვიზის ლიბერალიზაციის შემდგომ გადასადგმელ ნაბიჯებზე და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა კოორდინირებულად, ერთსულოვნად მოქმედებდეთ ამ პროცესში. საქართველოს აეროპორტები მზად არიან მოზღვეული მგზავრთნაკადის გამკლავებისთვის. ჩვენ შარშან ქონდა 26%-იანი ზრდა საერთაშორისო აეროპორტებში. წელს ველოდებით მიახლოებით 40-დან 58%-მდე ზრდას. აეროპორტები სულ მზად ყოფნაში არიან.